კურთხეულარ ღმერთი ჩვენი ყოვლადვეა წდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი დასაფლავების შენთა ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი დასაფლავების შენთა ცხოვრების მიმნიჭებელი. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი დასაფლავების შენთა ცხოვრების მიმნიჭებელი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე ურჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი. ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანა ნადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივტევ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მივიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოვედით აყვანისად მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანიცეთ და შევურდეთ ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მოვედით აყვანიცეთ და შევურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი, უფრო ის გამბანე მე უსჯულებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინას ჩემსა არც მარადის. შენ მხოლოდსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინა შეხვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და სვლო ჯადსა შენსა, რამე თუ ეს არა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშავმე დედამან ჩემან. რამე თუ ეს არა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბრძნსე შენისანი გავმიცხადე მე. მასხურო მე უსუბიტე და გამწმინდნე მე, გამბანო მე და უფრო ის თოლისა განსპეტაკნე. მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ მზვალი დამდაბლებულნი. გარა მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებანი ჩემი ახოცე. გული წმინდა დააბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვრებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დავამტკიცე მე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენა მოიქცნენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სანაი ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენა პირი ჩემი ოთხებდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ ეკეტომცა გენება მსხვერპლი ჩემცა მე წირ, არამედ საკვირთხი არ აქნდეს მსხვერპლ ღვთისა არს. სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენთა სიონსა და აღაშენე ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ ქდე სხვებს სიმართლისა შესაწირაო და ყოვლა დასაწველი, მაშინ შესწირენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. საქმით მიემსგავსე მოციქულთა და საღდარსა მათსა ღირსი ქმენ. საქმე იმოიგო ნეტარო აღმყვანებელო ხედვა და მისთვისა სიტყვასა მასა ჭეშმარიტებისასა. მართლად აღმოიტყოდი და სარწმუნოებით იღვაწევი დრე სისხლთა დათხევადე. წმინდაო მღვდელმთავარო კვიპრიანე ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალება ცულთა ჩვენთათვის. ხელოვნობისა მისაგან მოგობისა მოისწრაფე შენ ღვთივგონიერო საღვთოისა მეცნიერებისა მიმართ და აჩვენე სოფელსა სიბრძნე ის შენი ყოვლად ბრძენო და პატივისცემელთა შენთა კურნებასა მიანიჭებ კვიპრიანე იუსტინესთანა. მეუხვ გვეყვენი წინაშე კაცთმოყვარისა მეუფისა რათა ვედრებითა თქვენითა შეიწყალნე სულნი ჩვენი.. ჭეშმარიტ ღვთისადმი მსახურებისათვის ეშმაკის მსახურებისაგან გამორჩეულო და წმინდათა დასთან შეერთებულო. წმინდაო მღვდელმოწამეო კვიპრიანე ევედრე ქრისტესა ღმერთსა რათა გვიხსნას ჩვენ ბადეთაგან მზაკვარისასა და მოგვანიჭოს ჩვენ ძლევა ის სოფელსა, ხორცსა და ეშმაკსა ზედა და ესრე გიხმობ ჩვენ. გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე მსწრაფ-შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. ძალნი ანგელოზთანი გამკვირდეს ოდეს ხელოვნობისა მისაგენ მოგობისა მოისწრაფე შენ ღვთივგონიერო კვიპრიანე. საღვთოისა მეცნიერებისა მიმართ და სინანულითა შენითა მიიღე ანგელოზებრივი უნებელი ცხოვრება და ჩვენცა მოქცევითა შენითა განკვირვებულნი გიღაღადებთ. გიხაროდენ მოქცევითა შენით ანგელოზთა განმამკვირვებელო, გიხაროდენ წმინდათა დასისა განმამხიარულებელო, გიხაროდენ სიბრძნისა შენისა წარმომაჩინებელო, გიხაროდენ ქრისტესათვის გვირგვინისა მომღებელო, გიხაროდენ რამე თუ შენს მიერ ეშმაკნი განიუტიან, გიხაროდენ რამე თუ შენს მიერ ყოველნი სნეულებანი განიკურნიან, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე მსწრაფ-შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. ხედვიდ არა უფალი თუ ვითარ მცირისა მის ასაკისაგან უსჯულო მშობელთა მიერ მიცემულ იქნა სწავლად ეშმაკისადმი მსახურებისა, ინება მოქცევა იმისი და ანგელოზთა და ყოველთა წმინდათა თანა გალობა თვისა მომართ. ალილუია. გონებაი არასრული გულის მოდგინედ იღვწო და შეცნომა ჭეშმარიტებისასა და გამოძიებითა ეშმაკთა მანქანებათა იხილა რა უძლურება იმათი და შიში ქრისტესი მოისწრაფა ტაძარსა უფლისასა საღვთოისა მეცნიერებისა მიმართ ამისთვის გიღაღადებთ შენ. გიხაროდენ ეშმაკთა მანქანებათა შემსწავლელო, გიხაროდენ მის და მიმსახურებისა ხიბლთა მამხილებელო, გიხაროდენ გველისა მისა ბოროტისა შემარცხვენელო, გიხაროდენ ქრისტიანეთა განმადიდებელო, გიხაროდენ ამა სოფლისა ბრძენთა უბრძენესო, გიხაროდენ გონიერთა უგონიერესო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე მსწრაფ-შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. ძალმან მაღლისა მან განგიბრძნო შენ გონებაი ოდეს ვერ პოვე წარმატებაი ჯადოქრობასა შინა აღლადოსისათვის იუსტინესა მიმართ. ეშმაკთა რქვეს მას გვეშინის ჩვენ ჯვარისა და ვკარგავთ ძალსა ოდეს ლოცულობს იუსტინე. ხოლო მან რქვა მათ უკეთ თუ გეშინის თქვენ ჯვარისა ჯვარცმული უძლიერეს არს მისა და მცნობელი ეს ეშმაკთა უძლურებისა შევიდა ტაძარსა უფლისასა გალობად ყოველთა მართალთა თანა. ალილუია. აქ უნდა რა გონებაი ზესთა ძალითა განათლებული მიისწრაფის კვიპრიანე მღვდილსა მიმართ და სთხოვს მას ნათლისღებასა. მან კი შეძრწუნებულმან არა შეისმინა მისი, ხოლო კვიპრიანე მირბიოდა სახლსა უფლისასა და სდგარა წირვაზე და არა განვიდა ტაძრიდან. ოდეს ღაღადყო დიაკვანმა კათაკმეველნო განვედით. ქვა კვიპრიანე მარა განვიდე უკე თუ არა ნათელ მცეთ მე, ხოლო ჩვენ ესე ვითარისა შენისა განბრძნობისა მოხარულნი გიგალობთ ესრეთ. გიხაროდენ ზესთა ძალითა განათლებულო, გიხაროდენ უფლისა მიერ გამბრძნობილო, გიხაროდენ ჯვარისა მისა ძალისა შემაცნობელო, გიხაროდენ ეშმაკთა თავისა თვისისაგან გამდევნელო, გიხაროდენ ცხოვრებისა თვისისა გამომასწორებელო, გიხაროდენ ეკლესია ცვლათა შენთა წარმართველო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე მსწრაფ-შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. ზრახვათა ქარიშხალმა მოგიცვა შენ თუ ვითარითა ძალითა მიგეღო ნათლისღებაი და შეკრიბა რა ჯადოქრობასა წიგნი თვისნი წარიღო და დასწვა ქალაქსა შორის ღვთისა მიმართ გალობითა. ალილუია. ეს მარა მღვდელსა შესახებ შენსა და კეთილგანზრახვისა შენისა გამოვითარმეთ გსურო და ქრისტიანობა ნათელ გსცემ შენ და განგამწესებს მკითხველთა ტაძარსა შინ ამისთვისა გიგალობთ შენ. გიხაროდენ ბოროტთა სულთა მძლეველო, გიხაროდენ ჯადოქრობისა წიგნთა დამწველო, გიხაროდენ ქრისტიანობისა მომაწადინებელო, გიხაროდენ წმინდისა ნათლისა მომღებელო, გიხაროდენ მღვდლისა მიერ განსწავლულო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე მსწრაფ-შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. წმინდისა ნათლისღებისა ღვთივქსოვილისა სამოცლისა მომღებელი გულის მოდგინედ ვედრიდი ღმერთსა წარსულ ცოდვათა მოტევებასა და ყოველთა ქრისტიანეთათვის უგალობდი ღმერთსა. ალილუია. ხედვიდ არა მღვდელი ღვაწლთა და შრომათა შენთა წმინდა მღვდელმოწამეო კვიპრიანე მარხვასა მრავალძალსა მღვიძარებასა მუხლთა დრეკასა სინანულსა ლოცვასა შინა ცრემლთა დენასა. შემდგომად რაოდენთა მე ჟამთა გადგენენ შენ დიაკვნად, ხოლო ჩვენ მადლობთ ღმერთსა და ესრეთ გაქებთ შენ. გიხაროდენ დღითა და ღამით ღვთისამიმართ მღაღადებელო, გიხაროდენ ცოდვათა მოტევისთვის ამოდრებელო, გიხაროდენ წინაშე ღვთისა ლოცვთა შინა ცრემლთა დამთხეველო, გიხაროდენ გზისა მხსნელისა შემცნობელო, გიხაროდენ ღვთისადმი მგზებარე სიყვარულისა წარუმაჩინებელო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კიპრიანე სწრაფშემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის, ქრისტიანულისა კეთილმსახურებისა სახითა ბაძვიდირა ქალწულსა იუსტინეს წმინდაო მღვდელმოწამეო კიპრიანე, ჭეშმარიტად სრულყოფილ ქრისტიანედ წარმოგვიდეგ ჩვენ, გვარ ჰყავრა უხთო სწავლება ნათელიღე ბაგითა შენითა და გულითა წმინდითა მადლობითა უგალობდი ღმერთსა. ალილუია. გაბრწყინდარა გულსა შინა შენსა ნათელი ღვთაებრივისა სრულყოფილებისა, მიწე პატივსა მღვდელობისასა, ხოლო შემდგომად ამისა ეპისკოპოსობისასა გევედრები ჩვენ ლოცვათა შენითა განანათლენ ჩვენიცა გულნი, შენდა მიმხურვალედ ესრედ მლოცველთა გიხაროდენ ეპისკოპოსად კურთხეულო, გიხაროდენ ქალაქო მთასაზე და აღშენებულო, გიხაროდენ წინაშე ღვთისა აღნთებულო ლამპარო, გიხაროდენ ღვთისადმი და უღალავე მლოცველო, გიხაროდენ ჩვენდამი ღვთისაგან მოძებულო მოძღვარო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კიპრიანე, სწრაფ შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. ინებარა უფალმან ხსნაი ყოველთა მოგვანიჭა ჩვენ მეოხი ესე, შემწე და მკურნალი ამა სოფლისა ბოროტ სულთაგან ზრახვათა და სიტყვათა შენთა მიერ მრავალთა მოიყვანებდი სინანულა და განშორებად ცოდვიან ცხოვრებისაგან და ასწეობდი მათ გალობად ღვთისადმი ესრე. ალილუია. ახალბრძენ მკურნალად გამოუჩნდი სოფელსა მღვდელმოწამეო კიპრიანე, რამე თუ ლოცვისა შენისა ძალითა მრავალფერ ძნეულებათა ვერცა ძალუდსა წინა ამდგომად ჩვენ და არამედ ბოროტ კაცთა და მზაკვარე შმაკთა მიერ წარმოგზავნილნი მეხვსეულადთა შეიმუსრიან და განიდევნიან, ხოლო ჩვენ შენდამი მონიჭებულისა საღთოისა ძალისა მხილველნი გიგალობთ ესრედ. გიხაროდენ ჯადოქრულ მანქანებათა დამარღვეველო, გიხაროდენ საშინელ ეშმაკთა გამდევნელო, გიხაროდენ რამე თუ შენით ბოროტნი სულნივით არცა კვამლი განქარდებიან, გიხაროდენ რამე თუ შენს მიერ მრავალგვემულთა მეხსეულად განეშორნიან, გიხაროდენ ჭირათა და მწუხარებათაგან გამომხსნელო, გიხაროდენ ტანჯვათა სიხარულად გარდამაქცეველო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კიპრიანე, სწრაფ შემწეო და მეუხო სულთა ჩვენთათვის. საკვირველ სასწაულად გვით შენდამი რწმენით მოლტოვლილთა წმინდა მღვდელმოწამეო კიპრიანე, რამე თუ ღვთივბოძებულითა კაცთა მტანჯველ უწმინდურ სულთა განდევნის მადლით ეშმაკნი განისხმიან, სნეულნი განიკურნიან და უგალობდნენ ღმერთსა. ალილუია. მთლითა გულითა შენითა წინაშე ღვთისა ამაღლებულო და მთლითა სულითა შენითა მისა შემყვარებელო, ყოვლითა გულის მოდგინებითა და სურვილითა იღწოდი აღსრულებად ნებისა მისა, ხოლო შენ ვით არცა მწყემსმან კეთილმან, არა მოიძაგე ურვათაგან დამძიმებულნი, არამედ წარმძღოლველი ლოცვათა შინა წინაშე ღვთისა კურნებათა და ნუგეშთა მიმადლებმად, ხოლო ჩვენ მაქებელნი ღვთისადმი შენისა სიყვარულისა გიგალობთ ესრედ, გიხაროდენ ყოვლითა გულითა ქრისტესა შემყვარებელო, გიხაროდენ ყოველთა სათნოებათა სრულმყოფელო, გიხაროდენ სნეულთა და უძლურთა შეწევნაო, გიხაროდენ ურვათა და მწუხარებათა შინა ნუგეშის ცემაო, გიხაროდენ ოდენ ამა სოფლისა ხორცთა და ეშმაკისაგან მომდინარე ყოველთა ცილის წამებათა და საცდურთა განმაუტებელო, გიხაროდენ ყოველთა სულიერთა და ხორციელთა სნეულებათაგან გამკურნელო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კიპრიანე, სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. ყოველნი ძალნი ანგელოზთანი მხიარული იქნენ, ხედვიდენ რა შეურყევლად და კადნიერად აღსარებელსა ქრისტესა ოდეს იუსტინეს თანა წარყვანილი იქნა წარსაკვეთელად თავისა, ხოლო კიპრიანე თანა უგრძნობდა რათა არა განუდგეს იუსტინე ქრისტესა ოდეს იხილავს მას თავწარკვეთილსად არქვა. კიპრიანემ უმჯობეს არს უწინ წარკვეთა ჩემდა, ხოლო შემდგომად ჩემდა და დასდვეს რა თავნი თვისნი მახვილსა ქვეშ უგალობდეს ღმერთსა. ალილუია. არც არიტორთა მრავალმეტყველთა ძალუდ ღირსად გამოთქმათ ქრისტესთვის თქვენთა ტანჯვათა, არა შეუშინდით ფიცხელთა ქადაგებათ, არამედ ნათლითა სახეებითა წარზრდექით წინაშე უსჯულოთა სამსჯავროისა და მითა აღძრავთ ყოველთა მართალთა გალობა თქვენდა. გიხაროდენ ქრისტეს სარწმუნოების შეურყეველნო აღსარებელნო, გიხაროდენ ყოვლადწმინდისა სამებისა კადნიერებით ქადაგებელნო, გიხაროდენ ქრისტესთვის სულთა თქვენთა დამდებელნო, გიხაროდენ ფიცხელთა წამებათ. არარა ჩემ რაც ხელნო გიხაროდენ რამე თუ ტანჯვანი თქვენი მართლმორწმუნეთა მიერ იქებიან, გიხაროდენ რამე თუ სახენი თქვენი ტაძარსა შინა ღვთისასა იდიდებიან, გიხაროდენ მღვდელმოწამე უკვიპრიანემ სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. გენება არ ახსნა ბოროტ სულთაგან შეპყრობილთა ყოველთა სულთა, ნუ დასხრები ვედრება დუფლისა მიმართ. მღვდელმოწამე უკვიპრიანე რამე თუ შენდა მიმონიჭებულ არს მადლი ლოცვისა ჩვენ ყოველთათვის, რათა შენ შეწყალებულნი და განწმენდილნი უგლაობდეთ ღმერთსა. ალილუია. კედლად მტკიცედ და ზღუდედ შეურყეველად ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან გვექმენ ჩვენ მხურვალითა რწმენითა და სიყვარულითა შენდა მიმოლტოლვილთა. მღვდელმოწამე უკვიპრიანე რათა შენ მიერ დაცულნი და გამოხსნილნი გიგალობდეთ, გიხაროდენ სიმდაბლითა შენითა ბოროტთა სულთა დამთრგუნველო, გიხაროდენ შენის ლოცვისა მხურვალებითა მტერისა ისართა დამწველო, გიხაროდენ ხილულთა და უხილავთა მტერთაგან კედელო და ზღუდეო, გიხაროდენ მართლმადიდებელი ეკლესიისა ყოვლად დიდებულო სამკაულო, გიხაროდენ მწუხარეთა უსაყვარლესო ნუგეშო და მხიარულებაო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. კეთილი ნება რა უღირსებისა შენისაგან, ღირსყოფად და შერთვად ყოვლა წმინდისა სამებისა სამსწო სათანა დაუცხრომელითა გალობითა მისდამი წყალობისათვის ყოველთა შეცოდებულთა მომართა სხვათა გარდა ემატე მღვდელმოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. ხოლო ჩვენ ესე ვითარისა ჩვენ და მიმოწყალებისა გამო მადლობთ ღმერთსა და ვხმობთ მას. ალილუია. ნათელ ცისკროვან სანთლად მოევლინა ქრისტეს ეკლესიასა ღვთივგამგრძნობილო, რომელი უნვითოითა ნათლითა განათლებს სულთა მართალთა გვედრით შენაცა განგვინათლე ცოდვით დაბნელებულნი გულნი ჩვენი შენდა მიესრენ გალობელთა. გიხაროდენ განწირულთაგან ვითარცა ცხოვარი დაკარგული აღმოტაცებულო, გიხაროდენ უღირსებისა შენისაგან ღირსად ქმნილო, გიხაროდენ ღვთისა მიერ წმინდისა მისა სამსულ სათანა შეერთებულო, გიხაროდენ ნათლითა უნვითოითა მართალთა სულთაგან მანათლებელო, გიხაროდენ შეცდომილთა ჭეშმარიტ გზაზე მომყვანებელო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. შენ და მიღ ღვთივ მადლითა დაათრგუნავ ძალთა მტერთასა და ყოველსა სატანებრივსა ზედა მოსვლასა, ძლიერა მტერსა შენსა და აღიბეჭდე მოწამეობრივითა ღვაწლითაცა წარდგომილი წინაშე საღდრისა მეუფისასა დიდებისასა ევედრე ღმერთსა მონიჭება ჩვენ და დახსნისა ტყვეობისაგან ეშმაკისასა რათა ხსნილნი ესრეთ უგალობდეთ მას. ალილუია. უგალობთ რა შენსა ღვთისადმი ერთგულებასა და საკვირველთა უდიდებულესთა სასწაულთა გაქებთ და გადიდებთ შენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე ღვთისაგან მიღებულისა ესე ვითარისა მადლისა გამო და გევედრებით შენ რათა ჟამსა სიკვდილისასა ჩვენისა საოდე სულთა ჩვენთა გარე მოადგეს სიმრავლე ეშმაკთასა მოგვივლინე შეწევნა ის შენი რაითა ხსნილნი შენს მიერ ხმობდეთ შენ და მიესრეთ. გიხაროდენ მტერთა ძალისა ზედა მოსვლათაგან სწრაფ შემწეო, გიხაროდენ ყოველგვარ ჭირთა და მწუხარებათაგან გამოხსნაო, გიხაროდენ ქრისტეს სრულიად შემყვარებელო, გიხაროდენ მისთვის სულისა შენისა დამდებელო, გიხაროდენ ზეცირუკრავის სილში გამბანილო, გიხაროდენ უფლის ეზოთა შინა დამკვიდრებულო, გიხაროდენ წმინდათა დასთან შეერთებულო, გიხაროდენ ნათლითა სამბრწყინვალითა გამბრწყინვებულო, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. ჰოი ყოვლად საკვირველო და ყოვლად დიდებულო ღვთივსათნო მყოფელო წმინდაო მღვდელმოწამეო კვიპრიანე, სწრაფ შემწეო ყოველთა შენ და მიმოლტოლვილთაო, მიითვალე ჩვენ უღირსთაგან სადიდებელი ესე გალობაი ჩვენი და მრავალფერ სნეულებათაგან განვკურნე დაგვიცე ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან. ოჯახი ესე მღვდელისა იაკობისა მრევლი ჩემი, სულიერი შვილები ჩემი, ნათლულები ჩემი და ყოველნი ჩემ და ლოცვა ჩემოვედრებულნი, გაჭირვებულნი, ობოლნი, ქვრივნი, პატიმრობასა, უცხოობასა, ემიგრაციის შინა მყოფნი, ყოველნი მართლმადიდებელი ქრისტიანენი, ღვთისმოშებთა სიყვარულით მაცხოვრებელნი. ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან და ევედრე ღმერთს ახსნა ჩვენ და საუკუნესა ტანჯველთაგან, რათა ჩვენცანა შენთანა უგალობდეთ მას ესრეთ. ალილუია. ჰოი ყოვლად საკვირველო და ყოვლად დიდებულო ღვთისა სათნო მყოფელო წმინდა მღვდელმოწამეო კვიპრიანე,. სწრაფ შემწეო ყოველთა შენდა მიმოლტოლვილთაო, მიითვალე ჩვენ უღირსთაგან სადიდებელი ესე გალობაი ჩვენი და მრავალფერს ნეულებათაგან განგვკურნე დაგვიცე ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან, ოჯახი ესე მღვდელისა იაკობისა და ყოველნი სულიერი შვილები ჩემი და ყოველნი გაჭირვებულნი ობოლი ქრივნი პატიმრობასა უცხოებასა ემიგრაციასა შინ მყოფნი მართლმადიდებლობითა და ღვთისმოშებით მაცხოვრებელნი. დაევედრე ღმერთს ახსნა ჩვენ და საუკუნოდ სატანჯველთაგანათა ჩვენცა შენთანაო გავგავდეთ მას ესრეთ. ალილუია. ჰოი ყოვლად საკვირველ და ყოვლად დიდებულო ღვთისათნო ყოფილო წმინდა მღვდელ მოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო ყოველთა შენ და მიმოლტოვლითაო მიითვალე ჩვენ უღირსთაგან სადიდებელი ესე გალობაი ჩვენი მრავალფერს ნეულებათაგან განგვკურნე და დაგვიცე ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან, ოჯახი ესე მღვდელისა იაკობისა და მონანი და მხევალნი ღვთისანი, ჩემი სულიერი შვილები, ჩემი ნათლულები, ფონდი წმინდისა სპირიდონ ტრიმოტელისა სრული შემადგენლობითა ყოველნი გაჭირვებული ობოლი ქვრივნი პატიმრობასა უცხოებასა ემიგრაციასა შინ მყოფნი ყოველი მართლმადიდებელნი ქართველნი ღვთისმოშებითა და სიყვარულით მაცხოვრებელნი. დაევედრე ღმერთს ახსნა ჩვენ და ყოვლისა საუკუნოდ სატანჯველთაგან, რათა ჩვენცანა შენთანა უგალობდეთ ესრეთ. ალილუია. ძალნი ანგელოზთანი განკვირნე სოდეს ხელოვნებისა მისაგან მოგობისა მოისწრაფე შენ. ღვთიუგონიერო კვიპრიანე საღვთო ისა მეცნიერებისა მიმართ და სინანულითა შენითა მოიღე ანგელოზებრივი უნებელი ცხოვრება და ჩვენცა მოქცევითა შენითა განკვირვებულნი გიღადებთ. გიხაროდენ მოქცევითა შენითა ანგელოზთა განმაკვირვებელო, გიხაროდენ წმინდათა დასის განმამხიარულებელო, გიხაროდენ სიბრძნე შენისა წარომაჩინებელო, გიხაროდენ ქრისტესათვის გვირგვინის მომღებელო, გიხაროდენ რამე თუ შენს მიერ ეშმაკნი განიოტნიან, გიხაროდენ რამე თუ შენს მიერ ყოველი სნეულებანი განიკურნიან, გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის, ჭეშმარიტ ღვთისადმი მსახურებისათვის ეშმაკის მსახურებისაგან გამორჩეულო და წმინდათა დასთან შეერთებულო წმინდა მღვდელმოწამეო კვიპრიანე, ევედრე ქრისტესა ღმერთსა რათა გვიხსნას ჩვენ ბადეთაგან მზაკვარისასა და მოგვანიჭოს ჩვენ ძლევაი სოფელსა ხორცთა და ეშმაკთა ზედა და ესრეთ გიხმობ ჩვენ. გიხაროდენ მღვდელმოწამეო კვიპრიანე, სწრაფ შემწეო და მეოხო სულთა ჩვენთათვის. ჰოი წმინდაო სათნო მყოფელო ღვთისაო მღვდელმოწამეო კვიპრიანე, სწრაფ შემწეო და მლოცველო ყოველთა შენ და მიმოლტოლვილთათვის. მიითვალე ჩვენ უღირსთაგან სადიდებელი ესე ევედრე უფალსა ღმერთსა ჩვენს რათა მოგვმადლოს ჩვენ უძლურებათა შინა განმტკიცებაი, მწუხარებათა შინა ნუგეშისცემაი და მოგვანიჭოს ჩვენ ყოველი სარგებელი ცხოვრებისა ჩვენისათვის. აღავლინე უფლისა მიმართ მრავალძალი ლოცვაი შენი რათა დაგვიცვას ჩვენ ყოველთაგან შეცოდებათა, გვასწაოს ჩვენ ჭეშმარიტი სინანული, გვიხსნას ჩვენ ტყვეობისაგან ეშმაკთა და ბოროტთა სულთა მანქანებათაგან და ყოველთა მაჭირვებელთა ჩვენთაგან. გვეყან ჩვენ მცველად შეურყეველად ყოველთა ხილულთა და უხილავთა მტერთაგან და მოგვანიჭა ჩვენ განსაცდელსა შინა მოთმინებაი და ჟამსა სიკვდილისა ჩვენისასა შეწევნაი მოგვივლინე მაწამებელთა ჩვენთაგან, რომენი შეგვემთხივნეს ჰაერთა შინა საძვერეთასა, რათა შენ მიერ ძღვანებულნი მივიწივნეთ ზეციურსა იერუსალიმსა და ცათა სასუფეველსა შინა ღირს ვიქნეთ ყოველთა წმინდათა თანა დიდებად ყოვლადწმინდისა სამისა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადისთა უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ანგელოზი ღაღადებს მიმადლებელო წმინდაო ქალწულო, გიხაროდენ და კვალ გიხაროდენ. ძე შენი ასთ გამესამესა საფლავი და მკვდარნი აღადგინა ერნო გიხაროდენ განათლი განათლი ახალო იერუსალიმ დღეს დიდება უფლისა შენს და გამობრწყი და განცხრებო და იხარებ წიონ და შენ წაიშვებდე ღვთისმშობელო ადგომასა ძისა შენისასა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსას და მარადისთა უგუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია ალილუია ალილუია. დიდება შენ და ღმერთო უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე უფალო შეგვიწყალე სახელითა უფლისათა წმინდას და უნტაროს უმეფე გვაკურთხე უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისა და ღირსთა ღმერთშობილთა მამათა ჩვენთა ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება და მადლობა უფალს, მადლობა წმინდა კვიპრიანეს და წმინდა იუსტინეს. დაგვიფაროს, დაგვიცვას, გაგვაძლიეროს.. შეგვეწიოს, შეგვიწყალოს და განგვანთავისუფლოს აი ბოროტის მოქმედებისაგან, წლევისაგან, ჯადოსაგან, ბოროტ ადამიანთან მზაკვარი მოქმედებებისაგან დაგვიფაროს და დაგვიცვეს. გაიხარეთ.